Авариули гзя сопел Ачкоис тавши моуцес ригебели инфраструктурис гамо манканебс гадаадгилеба учирд бавшебис школебши вер дадиан зогиерт сахвамде ки вер мидис сасрапо самедицино дахмаребис бригада. Кобулетис муниципалитетис хамзванелобам дрес мацнестан сателевизио комментарис гасакетеблат дро вер гамонаха. Эс сопели Ачкоис тавия. Адрепши ахлат куэнгсис им саван нацилс хэдау цадац мусахлеобас гадаадгилеба цлебия учирс. Адгилобрута информацийт ума миндобисас ксазе гадаадгилеба гансак утрабит ртулдеба, тан им денадром састрапо дахмарабис чгупеби пациентебам де дроулад вермидия. Аргбак за вермодис скори, родесац самтари кнеба ават опиром, гадавиуан от саватрубоши. Арихветебак за пакти уратром катоудес, централу экзискардак за арихветебак, тут шоуров, ми арицян, чем нам там роба. А да варт халки, как шоуров. Шоуров, и там шоуров, киде, я сказать, ми гвак, там. Масколаши, вот сквед, я сопел, что ж да хути, мор ставле, кромели цари, сачку ствели, там ставлопс, аламбарш. Да том нам идиоты, аламбарш, роде, там, ачку ставис. Ачку став, сак, занкарги скола, павштабага, голипери, сатарис, автобусы мушовс, рапи мушовс. Мелашу, вот сквед, я сопелс. Авариули гзис гамо верц мосставлеები დადიან სოფლის სკოლაში. Ამიტომ განათლების მისაღებად მეზობელი სოფლის სკოლაში უწევთ სიარული. ჩემი შვილი აჭყვისთავის საჯარო სკოლაში არის 4 კილომეტრი აქედან დაშორება. და ამ გზის გზასთან დაკავშირებით პრობლემა ხა ყველა ხედავს ამასაკე და უფროსებმაც აღნიშნეს, რომ არ არის გზა რვარგა. Гза რომ იყოს მარშრუტკაც მოაკითხავს ბავშვ. Ამ ბოლოს ერთი თვე ნახევარია სკოლაში მართლა არ გამიგზავნია გზის გამო. Гзис моцесиргебис мотховнит кобулетис мэрия сопели 2013 წლიდან მიმართავს, თუმცა წლების განმავლობაში დაპირებების გარდა არაფერი მიუღიათ. Ძალიან ბევრი განაცხადები გამგეობაში წველგან შევიტანეთ. ზოგჯერ გამოგვეხმაურენ, ზოგჯერ არა, რეაგირება არაფერი, ცოტათი რაღაცა მოგვიხრე შესავით, მაგრამ ისეთი არაფერი რომ ტრანსპორტის გადაადგილება და ესეთი რაღაცები შესაძლებელი ყოფილიო. Миян катамаде ვერ ჩავწერეთ. Пресамсахურში გვითხრეს, რომ მერი შენობაში არისო. Მოგვიანებით გავარკვიეთ, რომ იგი თავის სამუშაო კაბინეტში იმყოფებოდა, თუმცა მასთან არ შეგვიშვეს. მოგვეწოდეს წერილობითი პასუხი, რომელშიც მხოლოდ მერის პოზიცია იყო და არა ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვებზე პასუხი. Муниципалитетის მერია ადმინისტრაციულ ერთეულებში ეტაპობრივად ახორციელებს გზების მოწესრიგებას. Რაც შეეხება კონკრეტულად სახარის მიმართულებას, მუნიციპალიტეტის მერია გზის რეაბილიტაციას აქ აჭარის საგზაო დეპარტამენტთან ერთად 2020 წლისთვის განახორციელებს. Კერძოდ ადგილზე 45 კუბი ბეტონის საფარი დაიგება. Რაც შეეხება დარჩენილ მონაკვეთს, მერია შესაძლებლობის ფარგლებში დაგეგმავს და განახორციელებს სამუშაოებს უახლოეს პერიოდში. Аჭარის საავტომობილო გზების დეპარტამენტში ირწმუნებიან, რომ აჭყვისთავში აღნიშნული პრობლემა წლებს არ იცვლის. ორგანიზაციის წარმომადგენლის თქმით, მდგომარეობას უახლოეს მომავალში შეისწავლიან და შესაბამის რეაგირებას მოახდენენ. Კვავს კონკრეტული მონაკვეთი, დაწოლისნებული ბეტონის საფარში რთული მონაკვეთი ერთ-ერთი შერჩეული, როგორც მუნიციპალიტეტსაც აქვს რაღაც მონაკვეთი, და დაბობდა ჩვენ მოავლენებს. Авариули гзит, რომელზეც დღეს ჩვენი რესპონდენტები საუბრობენ 40-მდე ოჯახის სარგებლობს.